დღეს პოლიციელების ყველაზე დიდი პრობლემა, რაც არის ის, რომ ემორჩილებიან უკანონო ბრძანებებს, არ ინდობენ საკუთარ მოქალაქეებს. რამდენიმე წლის წინ ჯერ კიდევ შესაძლებელი იყო, სანამ დემონსტრაციები გაიმართებოდა და სანამ დემონსტრაციებს დავგეგმავდით, გეგმას ვაცნობდით ხოლმე პოლიციის უფროსებს და შესაძლებელი იყო, რომ ასე მოქცეულიყავი, პოლიციის უფროსთან მისულიყავი და გეთქვა, რომ ახლა აქ ჩვენ დავდგავთ სცენას, ახლა ანუ რამდენიმე საათის შემდეგ გადავადგილდებით, დაგჭირდება თქვენი დახმარება, კონფლიქტის შემთხვევაში თუ ვინმე მაგალითად ნასვამი ადამიანი შემოვა და შეეცდება, რომ ხელი შეგვიშალოს, თქვენ დაგვეხმარეთ, რომ დაგვიცვათ და ასეთი დიალოგები შესაძლებელი იყო. ახლა აბსოლუტურად გამორიცხულია პოლიციასთან დიალოგი, იმიტომ რომ ისინი არ იმყოფებიან დემონსტრაციაზე, დემონსტრაციების დასაცავად, ისინი დემონსტრაციაზე იმყოფებიან დემონსტრაციების დასარბევად. ერთადერთი მოტივი, რატომაც ხდება აქტივისტების და მოქალაქეების დაკავება, არის ის, რომ გაცემულია ბრძანება, რომ დააკავონ. ამ ბრძანებას, რა თქმა უნდა, რეჟიმი გასცემს.